რეგიონის IV ინფექციის სტრატეგიის შემუშავებასთან დაკავშირებით კონფერენცია გაიმართა. შეხვედრაზე განიხილეს 2019-23 წლებისთვის შიცის სტრატეგიის დოკუმენტის შემუშავების საკითხი. კონფერენციაზე ასევე იმსჯელეს სტიგმის დაძლევის გზებზე. საჭაროში ამიმართულები დაავადების პრევენციის, გამოვლენისა და მკურნალობის სერვისები უფასოა. მაღალ რისკ ჯგუფებს ძირითადად ნარკოტიკების მომხმარებლები, ტრანსგენდერები, სექს მუშაკები წარმოადგენენ. Globaluri fondi dide khani akhortselebs aivshitsis prevent aivshitsis tuberculosis da malariis prevencies prevents sakartveloshi 2005 tsilidan ekha uko mitsurulsa ari fondi gadis kveqnidan da shesabamisat gardamaval mekhanizmis shemushavaze bevri dro da zalizqmeva ikharjeba mogexseneba dacharis regioni shitsis gartselobes khrev mesame adgilzia sakartveloshi da zalyan mishnelovania rom is ghonisdiebebi romlebis daegegmeba am epidemiis tsina amdeg იყოს დაგეგმილი, წინასწარ იყოს განსაზღვრული და არა მარტო ცენტრალურ დონეზე, არამედ რეგიონალურ დონეზე. მადლობა მინდა გადაუხადო თანადგომას, ასევე დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ფონდს, ისევ Global Fonds, აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრს, რომელთა ერთობლივი ჩართულობით უკვე შექმნილი საბჭოს შემდგომ გამოდის ესაკითხი სტრატეგიასთან დაკავშირებით და ჩვენ რესურსებით, როგორც სტაციონარული, ისე ამბულატორიული დაწესებულებებით, მაქსიმალურად ვერთვებით ამ პროგრამაში.